Hello, sastavi, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. Slava Ucrainei, მშვიდობა და დიდება Ucrainas და ucrainel ხალხს. Რა ხდება დღეს რასთან დაკავშირებით გვაქვს ვიდეო. Ესე იგი, გუშინ დავდეთ სპოილერი 1.9 განახლებასთან დაკავშირებით და დაკვირდით რომ გადავიღებდი მეორე ეპიზოდსაც. Აღარ დავაყოვნებ, გუშინ რაც არ იყო ვიდეოში, არის ბევრი რაღაცა კიდე რაც გვემატება. Შესაბამისად, ამ ვიდეოში იხილავთ უკვე დანარჩენი რაც დაგვრჩა. Ძალიან ბევრი სიახლეებია. Სანამ ყურებას დაიწყებთ, არ დაგავიწყოთ ვიდეოს დალაიქება, არხის დასაბება გააქტიურებთ პლუს ზარისხლაკი და სამომავლოდ არ გამოტოვოთ ძალიან საინტერესო ვიდეოები, მეგობრებო. Ახლა კი მონახეთ თქვენი საყვარელი ადგილი, არ დაგავიწყოთ სასუსნავი და ჩაუ ჯექით. Მაპზე გვემატება ესეთი დანადგარები, რომელიც გვიჩვენებს ახლომახლო არეში მანქანების ლოკაციებს, ასე ვთქვათ, მანქანების დეტექტორი, რომელიც საკმაოდ გამოსაყენებელი იქნება თამაშის დროს. Ასევე დაგვიბრუნდება ვებ-შუტერი, მეგობრებო, ეგრეთ წოდებული Spider Gela-ს ქსელები, რომელიც ძალიან მოგწონდა ყველას და რომელიც ჩემს აზრით ძალიან გაგიხარდებათ. Plus ფარი დაგვიბრუნდება, რომელსაც ცოტა ვიზუალი სხვანაირი ექნება და ჩემს აზრით ეს ყველაფერი ფაითის დროს რანკისტებისთვის საკმაოდ გამოსაყენებელია, ალბათ დამეთანხმებით. პლუს ამას დაგვემატება ველოსიპედინუ, რომელიც პირველშიც ვნახეთ, რომელსაც ჩანთაში შეინახავთ და ნებისმიერ დროს ამოიღებ ჩანთიდან და გამოიყენებ, გაიზენებ ზონაში, გაიქცევი ან სკუადს გაიქცევი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ეს ველოსიპედის დანამატი, ასე ვთქვათ, ტრანსპორტში ძალიან მომწონს, რომ ეს სხვათაშორის ფუნქცია შევს ძალიან მაღლა ახტობა. Აქ რა ხდება, მეგობრებო? Ახალი ხიდი, რომელიც ძალიან არ მომეწონა პირდაპირ ვიტყვი, დასაწყისშივე ვიტყვი, რომ ძალიან ცუდი რაღაცა გააკეთეს, აი ეს ჩვენი ხიდი რო შეცვალეს. Ის ყველაფერი რაც გვაქვს, რაც გვიყვარდა, რაც მოგწონდა, ხიდის გადაკეტვა, ხიდზე გადასვლის საფრთხე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკვე აღარ იქნება ჩემს აზრით, იმიტომ რომ იმდენი გადასასვლელები აქვს ხიდს, რომ ჩემს აზრით, რავი, სპაიტი უკვე არა ხიძე უკვე წავა ამ ქვედა კონსტრუქციებზე, რომელიც ემატება ხიძს, ასე ვთქვათ, გარშემო და ხიძის ზევიდან გადასვლის გარდა შეგვიძლია უკვე გვერდებიდანაც გადავიდეთ, ასე ვთქვათ, ფეხით მოსიარულეებისთვის დაემატათ კონსტრუქციები ხიძს გვერდებს. შეიძლება საზეთ ვიქტორისაც არ გაუხარდება ეს ყველაფერი, გონი ალბათ, იმიტომ რომ ვიქტორის ყველაზე მეტად უყვარდა კემპერობა, ნუ რა თქმა უნდა ეს ხუმრობით. აუცილებლად დააფიქსირეთ თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, მოგწონთ თუ არა აი ასეთი სიახლე ხიძი, აქ სადაც კეტავდით ხიძს, იდეაში ის საერთოდ აღარ არის ის ლოკაციები და დამატებულია შუაში აი ასეთი რაღაცა, რომელიც არ ვიცი, აქედან ხიძის გადაკეტვა შესაძლებელი იქნება. ერთადერთი მგონი ხო აქედან უკვე წესით გადაკეტვა შეიძლება, მაგრამ გვერდებიდან, როგორც აღვნიშნეთ, გვერდებიდან ამოვა ხალხი. ხო, არ ვიცი პლუს მეჩვენება თუ არა, მაგრამ თითქოს ხიდის სიგანე, ანუ გააზარდეს, უფრო განიერი ხიდია თუ ეს მანქანები რაც ეყარა ხიძე, ესენი და ეს იყო ქვევით ბოლოში იდგა ხოლმე, რითა საიდან სკეტავდით და სადგან მოუტანიათ. ხო, არ ვიცი, დააკვირდი, თითქოს განიერია, ან ის ტრანსპორტი რაც ყრია ხიძე, ისინი დაპატარავდა თითქოს. Radicalurat შეიცვლება ჩერპაკი პარკი, მეგობრებო, საერთოდ ცვლიან ძველი ჩერპარკისგან აღარაფერი არ დარჩება, როგორც ამბობენ დეველოპერები, არ ვიცი, ნახოთ, დაველოდოთ რამდენად გამართლდება ეს სპოილერი. თქვენთან ერთად მეცველოდები, ძალიან ბევრი კითხულობთ პლუს რომ როდის იქნება განახლება. ფამჯემოა ეს, როგორც 18 მარტს აქვს დაბადების დღე და მგონი 18 მარტისთვისაც იქნება განახლება, არ ვიცი, დაველოდოთ რამოდენიმე კვირაა დარჩენილი. ასევე საერთოდ სხვანაირი შუტინგ რეინჯი იქნება, ანუ სადაც ვისროდით, სადაც ვარჯიშობდით, ასე რომ ვთქვათ, სადაც ვასწორებდით იქ სკოუპს, იქ იარაღს, ამის მერე უკვე მოგვიწევს აქ ვარჯიში. შეხედეთ, მეგობრებო, რანაირი სავარჯიშო მოედანია ძველთან შედარებით. ვფიქრობ, რომ არ ვიცი, კარგია თუ ცუდი, ვერ გეტყვით, სიმართლე რომ გითხრათ.
recoils sadat vastorebdit amis adgili kategoriulad itsvleba is viktora kidemorobis shekhete tseganas dakvtevda ხო, ნუ ეს ჩერ პარკი მეგობრებო, რომელიც რადიკალურად შეცვლილია და მართლა პარკს დაემსგავსა უკვე ამჯერად და ჩემი აზრით ჩერ პარკში ვინც იმყოფებოდა ხოლმე ხშირად და ერთობოდნენ უფრო მეტ დროს გაატარებენ ამის შემდეგ ისეთი ცვლილებებია აი ძველი სიყვარულის კუნძული დატოვეს კიდევ კარგი ის მაინც დატოვეს მაგრამ საქანელა და ის იმედია იქნება ისევ როგორც უყვარდათ ხოლმე PUBG-ს წყვილებს და კრაშებს ამ კუნძულზე და კონკრეტულად იმ საქანელასთან ბირჟაობა ასე არ ვიცი ხალხო არ ვიცი დააფიქსე თქვენი აზრი აუცილებლად მოგწონთ თუ არა მსგავსი განახლება აი კატერი რა არის ოღონდ არ ვიცი ხა არ მითხრათ რომ ახალი ტრანსპორტი ემატება კატერის სახით ნახეთ წინ რაღაც კატერი არა უფრო იახტა დგას ნახეთ რა ლამაზია. ოპა, ესეთი ტრანსპორტი თუ დაემატა, არ ვიცი. არ მგონია სხვათა შორის. ხო, ნუ მარტო კონსტრუქცია ვიზუალის სახით არის მხოლოდ და არანაირი ტრანსპორტი არ არის. ერთ-ერთი სიახლე, რომელიც ყველაზე მეტად მომეწონა, მეგობრებო, ძალიან დიდი ხანი ვიცა ვამბობდი, სულ ვამბობდი უფრო სწორად, რომ ნეტა დაამატონ PUBG Mobile-ში რბოლები. სხვადასხვა ტრანსპორტით და როგორც ჩანს ჩერ პარკში ალბათ ემატება სხვადასხვა ტრანსპორტით რამოდენიმე ნუ არ ჩანს ტესტ რეჟიმში ალბათ და საინტერესო იქნება ძალიან ერთ-ერთზე რბოლები მეგობრებო ის ერთკრუგიანი იყო თორკრუგიანი ჩემი აზრით ჩერ პარკი გახდება ერთ-ერთი მოთხოვნადი ადგილი მოთამაშეებისთვის აი მოტორბოლა როგორც ჩანს მე ძალიან მომწონს და თქვენი არ ვიცი ეს განახლა ეს კონკრეტული დანამატი რაც რასაც ხედავთ მე მაგალითად ძალიან მომწონს და ერთი სული მაქვს რომ დაემატება აი აქ შემოვიდე მოკლებზე ნახე რა ლამაზია ხალხო ძალიან ლამაზია აქ ევროპა ძალიან ლამაზია ნახეთ რა ლამაზია მე ძალიან მომწონს თქვენი არ ვიცი კიდევ ერთხელ აღვნიშნა აუცილებლად დააფიქსეთ აი ამ კონკრეტულ დანამატთან დაკავშირებით რას ფიქრობთ კიდევ ერთი დიდი სიახლე მეგობრებო რომელიც ასევე ძალიან მომწონს ახალი TDM-ი რომელიც აღარ იქნება ერთ კონკრეტულ შეზღუდულ ტერიტორიაზე ერანჯელის მაპზე სხვადასხვა ლოკაციაზე გაჩნდება ის კონკრეტული არეალი, სადაც 4-4-ზე იქნება უკვე ბრძოლა TDM-ის სახით, მეგობრებო. და ჩემი აზრით, ბოლო ზონაში თამაშს ასე უფრო ვისწავლით, ვიდრე იმ კონკრეტულ ერთ ტერიტორიაზე შეზღუდულები, სადაც ვთამაშობ და დაზეპირებული რო ქონდათ უკვე TDM ნომერ 1 მოთამაშეებს, საიდან რომელი კუთხი და რანაირად ესროლა. ესროლათ. უფრო კლასიკისთვის ტურნირებისთვის უფრო გამოსადეგარი იქნება ჩემი აზრით აი ეს ახალი TDM-ი ვიდრე იყო ძველი ნუ კი მესმის close fights სწავლობდით ახლოში ბრძოლას მაგრამ აქ უკვე უფრო მეტ გამოცდილებას მიიღებ ბოლო ზონაში დაამუღამებ უკვე ბრძოლას აი შეხედეთ smoke-ის გამოყენებაც კი შეგვიძლია TDM-ში რომელიც კონკრეტულ სპეციალურ დროპებში იქნება და უკვე ძალიან რეალურია კლასიკთან გაიგივებულია შეიძლება ითქვას ეს TDM-ი და ამაზეც აღნიშნავ ერთი სული მაქვს როდის დაემატება რომ აი მსგავსი TDM-ი გავტესტო მოკლედ მეგობრებო, ეს იყო და ეს ჩვენი განახლებები 1.9-ში თუ რა დაგვემატება. იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო და თუ მოგეწონათ არ დაგავიწყეთ სტრიმის ვიდეოს დალაიქება, არხის დასაბება და პლუს ზარის ღლაკის გააქტიურება, რათა სამომავლოდ არ გამოტოვოთ ძალიან მაგარი ვიდეოები. მე რა თქმა უნდა, დიდი სიყვარულითა და მადლიერების გრძნობით, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასწაულს.